მშვიდობა. მე ვარ ირმა ბაქრაძე, რომელიც 8 წლის განმავლობაში საკმაოდ მტკივნეული ჰქონდა ხერხემლის გამო. თითქმის მარჯვენა ხელის ცერათითი საერთოდ წართმეული მქონდა, გრძნობილობა არ იყო იქ. დანარჩენი 3 თითი, ეს ვერა, ცერა, შუა თითი და არა თითი საკმაოდ დაბუჟებული მქონდა. მოკლედ მარჯვენა ხელს ვერ ვხმარობდი. მოვლილი მაქვს ძალიან ბევრი ექიმები, ცნობილი ექიმები, სადაც საკმაოდ დიდი თანხა მაქვს დახარჯული წამლებში. წამლების შედეგად გაივლიდა ცოტა ხანი, ოდნავ შემსუბუქდებოდა ტკივილი, წამლები გათავდებოდა და შემდეგ ტკივილები უფრო და უფრო მატულობდა. შემდეგ გავიკეთე ნემსი, რის გამოც 2 წელიწადნახევრის განმავლობაში თითქოს ტკივილები არ ჰქონდა, ხელსაც ჩვეულებრივად ხმარობდი. მაგრამ ამის შემდეგ ხელი საერთოდ ტკივილები ისევ დამეწყო და დამეწყო უფრო ძლიერად, ვიდრე თავიდან მქონდა. ძალიან მალე ისევე მარჯვენა ხელის პრობლემები ისევე გაჩნდა და უფრო ძლიერად, ისე ძლიერად, რომ თითქმის 1 თვის განმავლობაში ტკივილის დაწყებიდან ხელს ვეღარ ხმარობდი. ხახვი რო დამეჭრა, 3-ჯერ 4-ჯერ უნდა დამედო დანა. ღამე არ მეძინა, 3-ჯერ 4-ჯერ უნდა ამდგარიყავი ხელისთვის მასაჟი გამეკეთებია, რომ ტკივილს გაეძლო. შემდეგ მამა მაქსიმემ მომასწავლა ბატონ ალექსანდრესთან, რომ იყო ასეთი პიროვნება საქართველოში, რომელიც მასაჟებით და ვარჯიშებით შეეძლო ამ ტკივილების დათრგუნვა და მოვედი აქ ამ ცენტრში. დღეს მე-7 მასაჟი გაკეთდა და მე-7 ვარჯიში ჩატარდა. უნდა გითხრათ, რომ ვარჯიშების შემდეგ თითქმის მე-3-ის მერე უკვე გრძნობილობა ამ თეთრში დაბრუნებული დამიბრუნდა. ხელს ჩვეულებრივად ხმარობ. დღეს თქვენ წარმოიდგინეთ, ყველას დაუხმარებლად საჭმელიც გავაკეთე, არანაირი დანა აღარ გამიშვია ხელიდან. დალაგებაშიც აი შანდლებს, როდესაც ვწმინდავდი, შანდლის დაწმინდა არაფრით არ შემეძლო. დღეს არავინ არ დამხმარებია, ყველაფერი მე თავად გავაკეთე. რა თქმა უნდა, ცოტა ტკივილები არის დარჩენილი, მთლიანად არ არის, მაგრამ იმედია, რომ ალბათ კურსის დამთავრებამდე ეს ტკივილებიც გაივლის. რადგან მე-7 კურსის მერე ის, რაც 8 წლის განმავლობაში ტკივილები ვერ მოვსპე, ამ მე-7 მასაჟის მერე ტკივილები უკვე უკან არის დაწეული. ღვთისწყალობით ალბათ ამასაც დავთრგუნვალთ. მადლობა ბატონ ალექსანდრეს, მადლობა უფალს ბატონ ალექსანდრეს, რომ აი შეუძლია დამაყენოს ფეხზე, შეუძლია დაუბრუნდე ამ ცხოვრებას ნორმალური ჯანმრთელი ხელით. ჩემს ინტერვიუს მინდა დავამატო კიდე შემდეგი. მე არა მარტო ხერხემლისა და ხელის პრობლემა მქონდა, მე მქონდა ბევრი პრობლემები, მქონდა პრობლემა საშვილოსნოზე, მქონდა პრობლემა სადინარე სასქესო სადინარებზე, მქონდა სადინარების შევიწროვება და ანთება, მქონდა წნევები, რომელიც 160-ის ქვევით ვერასოდეს ვერ ჩამოვიყვანე. ბატონ ალექსანდრესთან სიარულის შემდეგ ღვთისწყალობით წნევა ისე დარეგულირდა, რომ ყოველთვის როცა უნდა გავიზომო 120 მაქვს 80-ზე. თუნდაც ცუდად რომ გრძნობდე თავს, იმ შემთხვევაში წნევას ვიზომავ, წნევა მაქვს 180-ზე, ანუ სტაბილურად ერთი და იგივეა. მე ჯერ არ გამიკეთებია შემოწმება სასქესო სააშარდე ორგანოებზე, მაგრამ როგორც გრძნობ რო ტკივილები აღარ მაქვს. ადრე მე მთელი ღუჯა წამლებით დავდიოდი თითქმის ყველა ფერზე, განსაკუთრებით მქონდა გამაგვიჩებლები. შენდობას ვითხოვ, მაგრამ არ შემეძლო ტუალეტში გასვლა წამლის გარეშე. ახლა მე არც ერთ წამალს აღარ ვიღებ, საერთოდ აღარ მაქვს წამალი, რომ დამჭირდეს, ალბათ აღარც არ მაქვს. მადლობა უფალს და მადლობა მამა მაქსიმეს, რომ მომიყვანა ბატონ ალექსანდრესთან. მინდა მადლობა გადავუხადო ასევე ალექსანდრეს მთლიან კოლექტივს, რადგანაც ისინი ძალიან ყურადღებიანები არიან და ცდილობენ მაქსიმალურად ის, რაც მათ იციან, გაგიკეთონ შენ. ასე რომ არ ვთვლი საჭიროდ, რომ დავუშვათ ვიმკურნალო წამლებით, გავიჭრიპო როგორც ადრე წამლებით და იმ ხელაფული, რაც ფულიც მე გადავხდილი მაგ ამ წამლებში კიდევ დავხარჯო.
თუ გაჩნდება პრობლემა, მინდა მოვიდე ისევ ბატონ ალექსანდრეს და მემკურნალო მასთან. აქ არ არის მარტო მკურნალობა, აქ არის პატარა ოჯახი. შეგიძლიათ მათთან ისაუბროთ ყველა თქვენ პრობლემაზე. მე არ ვიცი ყველა დაავადებას რას კურნალებენ აქ და რას არ ეკურნავენ, მაგრამ თქვენ კონსულტაციაზე მობრძანდით, გაისაუბრეთ, არაფერი არ დაგიშავდება, თუ არ მოიგებთ, არ წააგებთ, ისე რომ გისურვებთ წარმატებებს ღვთის წყალობით.